მიდის ცხენი პატარა ტყეში. შევიდა ძაღლი თავის სახლში და სოს ჩაის. დანი, მოდი შენი ახალი ვიდეო ნახოთ. ახალი ვიდეო. მოდი დაჭიქი. ჩათე, ჩათე. კარგი. გამარჯობა. მე მქვია ილიმე. თავაზე მიიღო მონაწილეობა ინტელექტუალურ მარათონში. რა? მე მქვია ილიმე. მონაწილეობა ინტელექტუალურ მარათონში. ახალ შენ ხარ? თავზე მიიღო მონაწილეობა ინტელექტუალურ მარათონში. ყველგან ეს არის? ეს რა ვირუსია? გამარჯობა. მე მქვია ილიმე. ილი, ჩემი სახელი ოღონდ შეფრუნებულად. ყოჩა, ხედავნ დაკვირვებული ხარ და შეგიძლია აზროვნება. როცა ჩემს დავალებებს გაართმევ თავს, შენ შეძლებ მიიღო შაპიტო სურპრიზი. და მეორე, მე შევწყვეტ ვიყო ვირუსი შენს მოწყობილობებში. ეხლა კი მოგიწევს გონების დაწაპვა. გასაგებია, მზად ვარ. დავალება პირველი. ყურადღები დაუკვირდი სურათს და მითხარი. ტოტო უნდა წასულიყო სკოლაში. კალენდარზე მარტია. სკოლაში დადიან. ზურგჩანთა აშკარად სკოლის არის. ვიცი, რაღაცა აწერია. პეტრე. ესე იგი, არა ცხოველები, ძალა და კატა. ცხოველების ჯამზე აწერია ტოტო. ჩემი პასუხია ტოტო არ დადის სკოლაში. იმიტომ რომ ტოტო აწერია ჯამს ცხოველებს. ტოტო ალბათ არის ან ძაღლი, ან კატა და ჩანთას აწერია პეტრე, ანუ ბიჭს ქვია პეტრე. ესე იგი პეტრე დადის სკოლაში. პასუხი სწორია, შემდეგ იმსახურებ პრიზი. დანი, დაიჭირა შაპიტოები. მერმენ შოკოლადის, მარწყვის და ვანილის ნაყინს. გამოიცანი, ვინ რომელ ნაყინს მირთმევს. თუ ცნობილია, რომ ნიკოლოს არ უყვარს შოკოლადი და გიორგის უყვარს მარწყვი. მიუხდი! ესე იგი, გიორგისთან გასაგებია. რადგან უყვარს მარწყვი, მირთმევს მარწყვის ნაყინს. ნიკოლოს არ უყვარს შოკოლადი. ესე იგი, ნიკოლოზი მირთმევს ვანილის ნაყინს და სანდრო კი შოკოლადის. პასუხი სწორია. და ბიჭი შაპიტოები მიიღე. ბიჭი, ბიჭი. პოპი. მამონტი. მამას მე ჩანთაზე დავკვირდი. არა, მე. ვირთხა, მე მგონი დესპეროდან არის. თუ ვიცით დესპერო ძალიან მაგარი წიგნია, გერჩევით წაიკითხოთ. ეს არის კუნინძა. მაყურებლებო, შაპიტოს თქვენთვის აქვს მაგარი გათამაშება. შაპიტოს ყველა კუთში დაგვხვდებათ აი ეს შემეცნებითი ბარათები. უნდა შეაგროვოთ 15 სხვადასხვა ბარათი და ვინც პირველ შეაგროვებს საჩუქრად მიიღებს PlayStation-ს. მეორე ადგილი შაპიტოს 300 ლარიანს მოაქვს. მესამე ადგილი შაპიტოს გაიქვს. ვინც შეაგროვებს შემეცნებით ბარათებს, ეგრევე მიწერეთ შაპიტოს Facebook გვერდზე. ჩვენ კი ვაგრძელებთ. დავალება მესამე. სამმა დათმა დაიწყო სამთრის ძილი.
ეგრეთ წოდებული ჰიბერნაცია. პირველმა დათვმა დაიწინა 21 დეკემბერს. მეორე დათვმა 15 იანვარს და მესამე დათვმა 2 თებერვალს. როდის უნდა გაიგუჯონ თითეულმა დათვმა? სამთრის ძილი ყველა დათვებს. ჩემ პასუხია, დათვები გაიგუჯებენ, როცა დამთავრდება ზამთარი, ანუ გაზაფხულს. რა მნიშვნელობა აქვს, როდის დაიწინეს? მაინც ყველა იგუჯებს, როცა დამთავრდება ზამთარი. ჭყვიალები! ჭყვიალები! შემოგაიბრუნოთია. დავალება მეოთხე. კორპუსში მაცხოვრებლები უკმაყოფილოები იყვნენ ლიფტის სიჩქარით. ნელა მოძრაობდა. ლიფტის შეცვლა ძალიან ძვირი ჯდებოდა. კორპუსის თავმჯდომარე მოიფიქრა ისეთი რაღაც, რითიც არ შეცვლილა ლიფტის სიჩქარე და ასევე არ დაუჯდა ძვირი. მაგრამ მაცხოვრებლები ვეღარ ამჩნევდნენ, რომ ლიფტი ნელა მოძრაობდა. რა იყო ეს დეტალი? ესე იგი, ლიფტი მაინც ნელა მოძრაობდა, მაგრამ ხალხი ამას ვერ ამჩნევდა და ძვირიც არ დაუჯდა. რა დეტალი შეიძლება ყოფილიყო? შეიძლება დაუშვა, რომ ეს იყო სარკე. როცა ადამიანი უყურებს სარკეში, ვერ ამჩნევს დროს. მართალია. ნაცნობი ეს სათამაშო? რა თქმა უნდა კი, ლეგოა, ვინ არ იცის? მითხარი, რომელ ქვეყანაში დაარსდა ლეგო? ამერიკა, ჩინეთი, გერმანია, დანია. ლეგო სად დაარსდა? მე და დედა მხოლოდ ნახეთ, თან იქ არის ყველაზე დიდი ლეგოლენდი. დანია! სწორია! ჩეს! და დაარსდა 1922 წელს. დამაზები! არი გოგოები! გოგოები, გოგოები! მომენი! მინი მაუს! ლოლი, დანი, რა ბჭყვიალა თმები აქვს! და უკვე რამდენი ბარათები გვაქვს! და ბოლოდ დავალება, რაც ჩვენ ბაყურებლებს ძალიან გაუხარდებათ. მოგცემ დავალებას და პირველი 10 მაყურებელი, ვინც დაწერს სწორ პასუხს, მიიღებს შაპიტოს ყუთებს საჩუქრად. სწორი პასუხი კომენტარის სახით უნდა დაწეროთ შაპიტოს Facebook გვერდზე, ბოლო პოსტზე. ყურადღებით მომისმინეთ, რომელია ყველაზე დიდი კატა დედამიწაზე? ლომი, ფეფხვი, ავაზა, ირბისი. ვიცი სწორი პასუხი, ეს არის... წავალ დავწერ შაპიტოს Facebook-ის გვერდზე. მაყურებლებო, ნა. დავკარი. სერიოზულად. და შეაგროვოთ.